საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროსა და პარაოლიმპიური კომიტეტის ინიციატივით ქორთიად მერიოთში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების დაცვის საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილი ღონისძიება გაიმართა. პარაოლიმპიური კომიტეტის მეგობართა კლუბი მსგავსი ტიპის შეხვედრას უკვე მეორედ ატარებს. ღონისძიებაზე წლის განმავლობაში განხორციელებული პროექტების შედეგის პრეზენტაცია გაიმართა ორგანიზატორებმა 2014 წელი დადებითად შეაფასეს. Miamakreba, rusak maut gargișe de gebigoac, sportis, hodos, hasafi, obiș, tu, șarșan, magalita, turme, sportsmeni, zarvat, ginet, paraolimpiuri, hodos, hasafi, obibidan, tresmin de utcaro, ormucam de sportsmeni, armut genili, romlebic, carco, armate, bibsahceven, arceul sportis, hasafi, obibiș.